Rudani Sajelas Rulevis, Merodat Sebulevis, Hopilitanam Shomeli, Vladimir Bedukazeromets, Orietas Tormetas, Psycheshi, Zamebis, Amsaholi, Video Masalevis, Gautzelebashi, Pigurida, Savat Koposhimota, Sestum Saman Klinika, Sotachnis in Datova, Incident is Gamots Bedukaz, Klinika Shkada Ikones, Rustavelis Gamzir, the Kashuatis Eglesis in Mohta, Shinagasak met a Sami Stromontarze, Gamuzieba Zaladovis Mohlintais, Otsnebis, Utshebis Snobit conflict Shimonati. Meorem Haredat Genilia, Tumsa Utsnobia Daka Vebulia Tuarais, Dauda Sturebel Informatit, Beduka Zesema, Hopilma Pati Marmaromelit Sajel Sifida Imperiochi, Rotsatsikis Kadrevis, Avtori Badragad, Mushaopta. In Chuen Aichlam, Sheguizlia, Movis Minot, Lado Bedukazis commentary, Romel Sotachnis Sin, Tavepirolis Achalian Bebis Redaxiam Chatzera. Მაყურებელი უსმენდა ლადო ბედუკაძის სატელეფონო ჩანაწერს, თუმცა ამ დროისთვის მან დატოვა ექსპერტიზის ბიურო, სადაც ექსპერტიზა ჩაუტარდა ალადაშვილის კლინიკიდან. Ასევე ჩვენი მოგიყევით, რომ ალადაშვილის კლინიკიდან თავად თქვა უარი კლინიკაში დარჩენაზე. Სახის არეში აქვს დაზიანებებიო, ასეთი რამ ითქვა. Ძალიან მალე, რამდენიმე წამში, ჩვენ უკვე კადრში გვეყოლება ლადო ბედუკაძე, მას რამდენიმე შეკითხვას დაუსვამთ. Სატელეფონო ჩანაწერში, რომელიც მოისმინეთ, ის საუბრობდა იმის შესახებ, რომ ნაციონალური მოძრაობას უკავშირებდა ამ თავდასხმას და ამბობდა, რომ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს მას სამაგიერო გადაუხადოს იმ ზიანისთვის, რომელიც 2012 წლის არჩევნების წინ მისი ავტორობით გამოქვეყნებულმა ციხის კადრებმა მიაყენა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება დაიწყო ძალადობის მუხლით, უცხების ცნობით. Კონფლიქტში მონაწილე მეორე მხარე დადგენილია, თუმცა უცნობია დაკავებულია თუ არა იგი. Ჩვენ პროდიუსერს თხოვ გვითხრას რა, ლადო ბედუკაძე არის ახლა ეთერში. Ლადო. Ლადო, მოგესალმები, გესმით თუ არა ჩვენი ხმა? Თქვენ იქნებ გვითხრათ კონკრეტულად. აი სახეზე გემჩნევა დაზიანებები, რა მოხდა უშუალოდ, კიდევ ერთხელ რომ მოგვიყვეთ, კაშუეთის ნაძრის წინ მოხდა თუ არ ცდები ეს ამბავი? კი, როგორც ესე კაშუეთის ეკლესიის მრევლი ვარ, მამა ელიზბარია ჩემი სულიერი მოძღვარე, დავდივარ სისტემატიურად. ეს ადამიანის პროგრამი არ შეიმჩნევია იქ. Ფაქტობრივად დღეს ვნახე პირველად და ის ბრალდებები, რასაც ის აჟღერებდა, რომ გამომყვა ეკლესიიდან, რომ დამთავრდა წირვა და ზიარება იწყებოდა, გამოვედი ეკლესიიდან გარეთ, კიცოდახანი ჰაერის ჩაბლაკო დავისვენებ, გამოვიდა გარეთ და პირდაპირ დაიწყო საუბარი. არ მეცნობი, მე იცი, მე ვინაა,
მე ისეთი რამა მაქვს გადატანილი ფსიქოლოგიური მას შეძლო ვერ გაგიცნო აი ეხლა ვერ მიცნობ მე შენის არა ხარ პირდაპირ მის ლექსიკას რომ ის სიტყვები რომ каранტინში რომელიღაც ხელმოტეხილი თქვენს თანამშრომლთან ერთად მოკალით ცენტრ არა ესეთი ბრალდება შენ აშგერებ ეკლესიის წინ შევიდეთ ეკლესიაში აგერ მოძღარია мамаოა ხატებია და ერთად დავიფიცები ну я с этим сгавш შემთხვევაში ნამბობ ბუნებაში არ ყოფილა ამის მერე დაიწყო თქვენ არ გაგა თქვენ ლადო თქვენ არ გახსოვდათ შეიძლება ის მართლაც ყოფილიყო იმ პერიოდის პატიმარი თუ დარწმუნებული ხართ რომ ეს არ იყო ის ადამიანი არა мама დარწმუნებული ვარ დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ მას ისეთი ბრალდება თქვა რომ ასეთ შემთხვევა ბუნებაში არ ყოფილა მე სისტემურ ასეთ ჯგუფურ გარჩევაში ვერავინ ვერ თქოს მონაწილეობა მაქვს მიღებული და თანა ვერასახელებს იმ ადამიანს ვის ვიმართაც განხორციელ ვინც გარდაიცვალა ფაქტობრივად გვარდასახელს ვერასახელებს მან თითქოს ნახა ვიღაც რაღაც ეს ხო შეკვეთა ნაციონალური მოძრაობის პირდაპირ მინდა გამოცხადო და მადლობა მადლობა და ვალში ვარ უფრო სწორად მე გრიგოლ ვაშაძესთან რომ მან დავის დაპირება ვერ შეასრულა და შუბლი ვერ გამეკვეთა ну ახლა ჩემი ჯერია მაშინ რას გულისხმობ ლადო უკაცრავად რას გულისხმობ რა ნაციონალური მოძრაობის მის განცხადებას დიახ გულისხმობ მის განცხადებას ვაშაძის განცხადებას ბედუკაძის შუბლის გაფრთასთან დაკავშირებით რაც მან განაჟღერა და საზოგადოებამ ჟურნალისტთა კორპუსმა ცოტა ისე მარტივად თქვა გაატარა ლადო ეს შეიძლება პოლიტიკური დებატების დროს ნათქვამი პოლიტიკური განცხადება იყოს თქვენ ფიქრობთ რომ ამ მე მივხვდი ახლა თქვენ სატელეფონო საუბარში იგივე საუბრობ ეს ჩვენს ეთერში იყო ასეთი რამ ნათქვამი ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კიდევ ერთხელ მე ვეტყვი პროდიუსერს მოძებნოს ეს კომენტარი და ხა ადამიანს ყველობაზე საუბრობდა შუბლის გახვრეტაზე ეს გინ დებატებში თქვი და გინ დებატებს გარე და გინ ფუჭაში ადამიანს კლავდა ადამიანს შუბს უყურებდა ეს რამე შეიძლება დებატში თქვა და გაცხარებულმა თქვა შემდეგ ვერ გამოვიდა ბოდიშ ვერ მოიხადა რომ მან 18 წამოწდა თუ რაღაც ეს არის პირდაპირ დაკვეთა მათი დავალება ეს ადამიანი მე ვთვლი რომ ამას გამართლა უნდა გამოძიება და დაადგენს მითვალთვალებდა და ზუსტად ეს მოტივი უნდათ მას განეკორცელებინათ რომ ხედავ აი ეს პატიმარი პატიმარი 300000 პატიმარი იყო და მე 300000-დან 290000-თან კონია შეხება და ურთიერთობა და ძალიან მარტივი ის არის ლოგიკა მაგაში რომ რო დაინახა რომ პატიმარმა გასაპასუხო და ის ჟივილ ხივილი დღეს ბინძური დედაკაც ელის უკილაძე ის ამ სკავსი მეტი დებს რომ აი თითქოს ბედუკაცებს არაფერს ამცემს არაფერს არ უცემს ცემა აი 1-0-ია თქვენ სასწრაფო მაგრამ ჩემი რიგია მე ძალადობას მომხრი არ ვარ რას გულისხმობთ უკაცრავად თქვენი რიგიაო თქვენ გემჩნევათ სახეზე მცირედად მაგრამ გემჩნევათ პოლიციამ შეიძლება საქმეს ამის რომ აღძრა საქმე და ამბობს რომ დადგენილიც კი არის პირი დადგენილია მე როგორც ვიცი სავარაუდოდ იდა ერთისმათ ვაცხადებ რომ ეს ასეთ შემთხვევას ადგილი არ ქონია ეს იყო დაკვეთა ნაცმოძრაობის მე ერთ-ერთ სააგენტოს განუცხადე რომ ეს იყო ვაშაძეს ნიკანორ მელიას და მასი მსგავსი ძმების და დების სექტანტების პოლიტიკური სექტანტების დაკვეთა და თავისუფლად დავდივართ ქუჩაში ნებისმიერ ადგილას მომდიოდა შემთხვევა თქვით რომ ძალიან ბევრ პატიმართან ქონდათ შეხვედრა თქვენი ყავით აი მძიმე წლებში ბადრაგი აი ეს კადრებიც გვახსოვს და იმ კადრებში თქვენი მათ თქვენ არც ეს პატიმართან არ ქონდათ ისეთი ტიპის გადაკვეთა რომ ასეთი ანგარიშ წორება ცუდი მაგრამ შესაძლებელია მოხოლოდა მე იმდენი პატიმარი მე იმდენი თქვენ რა იცით მე იმდენი პატიმარი მირეკავს ყოველდღიურად არაფერი არ პატიმარი შემიძლია მოიყვანოთ თქვენს ეთერში იმდენი პატიმარი მოიყვანოთ შემიძლია დაადასტურებენ იმ პერიოდში და იმ რეჟიმის პერიოდში ჩემს ქმედებებს რაც ჩადენილს ხო ჩემ თავზე ლაპარაკი ძალიან ძნელია თუმცა არაც ხო დღევანდელ ტელევიზიებს ასეთი მსგავსი ერთადერთ ხელი ხო მაქსოს აი ასეთ ერთში მსგავსი რამოდენიმე პოლიტპატიმრის შეხვედრა დანარჩენია ეს თემა ეს ახლა თემა წამოწეული რა სპეციალურად რომ წინასწარ საგაზაფხულო ეგრეთ წოდებულ ვადამდელ არჩენებს თითქოს რომ ესეც ისინი სწილობენო დაინიშნოს აი სიხის თემა ჩაიფარცხოს ბედუკაძის ლაქა აი პატიმრები უსწორდება არავინ არ მისწორდება არავინ არ დავდეს ეს ადამიანი პროვოკატორია სად იყო თქვენ ფიქრობთ რომ რაღაც ასეთი მასშტაბურ პოლიტიკურ პროცესებს შეიძლება უკავშირდება ბოდეს ან პოლიტიკურ გეგმებს თქვენს წინააღმდეგ ეს ქმედება ერთადერთი გასათეთრებელი ესეთი გასათეთრებელი დარჩა ციხის კადრები და ის თემა რამაც გარკვეულწილად იქონია გავლენა იმ პერიოდში არჩევნებს
გასაგებია არაპირებ დალოდებას გამოძიების თუ მაინც დარწმუნებული ხართ რომ სწორედ ამ პარტიასთან მიდის თქვენ და მი და თქვენთან დაპირისპირების კვალი. თქვენ როგორ გონიათ ეს ადამიანი გამოვა და აღიარებს თქვენ როგორ ფიქრობთ ეს ადამიანი გამოვა და აღიარებს ხო მე ნიკანორ მელიავ თუ გრიგოლ ვაშაძეებს დამიკვეთა დამავალა რას ისულელია მე ქუჩაში დავდივარ ყოველ დღე თავისუფლად არ ყოფილა შემთხვევა რომელიმე ადამიანს აი მსგავსი რაღაც თუნდაც რაღაც გინების მსგავსი ფორმა ჩემს მიმართ განახორციელა არა ფიზიკური ლადო ჩვენ გვახსოვს იმ პერიოდში როდესაც თქვენს მიმართ იყო საქმე აღძრული შემდეგ არჩილ კბილაშვილის გადაწყვეტილებით თქვენ ერთი წუთი გალბატონიანა ერთი წუთი საქმე იყო აღძრული სააკაშვილის რეჟიმის მიერ სოდის და კუდის თანამშრომლების მიერ ის ადამიანები ნახან თქვენ შეეხეთ გეტყვით 99% დაკითხა სოდმა და კუდმა დაკითხა მათ როგორც აწყობდათ ის საქმეს შეკერეს ისე და მიდიოდა შეკერილი საქმე მე ნუ გახსოვთ შემშილობას გამოაცხადინოთ ის საქმე არ მიდიოდა სისტემური გამოძიების მუხლით და თუმდაც ის აი ეს შედეგი რაც დადგა ჩემს არ იყო დამაკმაყოფილებელი იქ ძალიან ღრმა ფესვებში უნდა წასული იყო ეს ახან არ წავიდა რახან ნაცმოძრაობა ესე პოლიტიკურად გაჯიჯილდა სექტა მეტად გააქტიურდა მე შედეგს მე ველოდი ჩემს მიმართ ველოდი რა თქმა უნდა არაუშავს არაფერია ცემას ავიტან და ვის არ აუტანია მაგრამ კარგი არჩილ ლადო უკაცრავად მე კარგად მახსოვს ისტორიები ჩემი მეხსიერების იმედათ ვარ ახლა იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ მოხდა ამბავი და აქედან გამომდინარე ბევრი შეიძლება სპეციალურად ამ თემით ასე არ დავინტერესებულა თუმცა მე როგორც მახსოვს სწორედ კბილაშვილის შუამდგომლობით გაგათავისუფლეს თქვენ და იმ პერიოდში ასევე ითქვა რომ თქვენ დაცვა დაგენიშნეთ ლადო უკაცრავად დავასრულებ შეკითხვა შემდეგ უპასუხოთ რომ თქვენ დაცვა დაგენიშნათ თქვენ ამ დაცვის მომსახურებიდან სპეციალურ პროგრამაში იყავით თუ არა ჩართული და სარგებლობდით თუ არა სწორედ დაცვის მომსახურებით იქედან გამომდინარე გეკითხებით რომ იყო თუ არა თქვენს გვერდით თქვენი დაცვა დღეს? დიახ. დღეს კითხულობთ? დიახ. დაცვა მე არ ყავს დაახლოებით 3 წელია იმ შედეგად რაც ეს პოლიტიკური პროცესები დაიწყეს და გარკვეული პოლიტიკური პარტიის შექმნა სურდა იმის შემდეგ მე დაცვა არ ყავს იმის შემდეგ მე ვიცი იცი სადაც ხორობ თელმა თბილისმა იცის როგორც სადაც გადავადგილდებ და ჩემი ადგილი შეისწავლეს იცის რომ ხშირად დავდივარ აღნიშნულ ტაძარში კიდევ თუ ესწრები წირვალოც და ეს უბრალოდ გამოიყენეს აქ რა იყო ყველაზე მარტივი ნებისმიერი ადამიანი მასე გააკეთილა ნებისმიერი ოპონენტი ფუს პოლიტიკური დახავდა ნებისმიერ დაკვეთილო თუნდაც ყოფილი პატიმარი ყოფილიყო დაასახელოს იმ ადამიანმა პატიმრის გვარი ვინც მაშინ მოკლეს როგორც თვითონ ამბობდა იქ ბედუკაძეც რომ ესწრებოდა იმ კვლელობას აი ესე კვლელობას აბრალებ ეკლესიის წინ და ეუბნები შემოდი შევიდეთ ეკლესიაში ხატებია აგერ მოძღვრებია დავიფიცოთ მაგაზე მეტი ის რა არის ადამიანისთვის ეკლესიის წინ იწყებ ლანძღვა გინებას და წავიდეთ მეგობარო აქ ნუ იგინები და შემდეგ გავდივარ და თურმე რაღაც ფიზიკურად გასწორება და შემდეგ არ ვიცი მე შესაძლოა ესე ნიღებდნენ კიდევაც ამ პროცესს თუნდაც გადაიღონ იქ კარგს ვერც ვერ დაინახავენ სათავისუფლოდ რატომ შემეწინა აღდეგეთ წეღან თქვენ კბილაშვილის გადაწყვეტილებით პერსონალური გადაწყვეტილებით არ გაფორმებულა თქვენთან საპროცესო შეთანხმება არა ამას ძალიან სხვაგვარი აზრია იმიტომ რომ მე არ მიმიმართავს თხოვნით და მოთხოვნით ეს იყო ეს სხვა არის მე მახსოვს მოსამართლე ეკარეშიძის განცხადება სხვათა შორის რომელიც დღეს უვადო მოსამართლე დაინიშნა რომ თქვენ სწორედ საპროცესო შეთანხმება მიუხედავად იმისა რომ არ გაუმართლები ხართ სასამართლოს თავარი პროკურორის გადაწყვეტილებით გაფორმდა თქვენთან ალბათონო დიანა სასამართლო რანაირად გავამართოს აი მოსამართლებს დღემდე არიან 99% ნაცმოძრაობის ნარჩენები ჩარჩენილი იმ სასამართლოში პროკურატურაში პოლიციაში როგორ უნდა გავემართლებინე მე ნაცმოძრაობის სექტის მოსამართლეებს და პროკურორებს ადამიანმა გამოიყენა თავის უფლება რომ სააკაშვილის ბრალდება წაიღო უკან უბრალოდ მოხსნა ეს ბრალდება თორე არანაირი მოთხოვნა არანაირი თქვენ მე შემიძლია ნებისმიერ ადამიანს იურის უფლება დამცველს საია თუ ის რაღაც ორგანიზაციები ამერიკული დაფინანსებული გადავცე ჩემი პირადი საქმე უბრალოდ სისხლი სამართლის საქმე და სასამართლოში ჩატარდა და გამოიძიონ გამოიკლიონ იქ უბრალოდ ელემენტარულად იქ ცნობაც არ დევს ბედუკაძე მუშაობს და იმ წლებში სასამართლოში ციხეში ასრულებდა სამსახურს ვინ არის ეს ადამიანი
პირადობის მოწმობაც არ დევს ჩემი გჯერათ არაფერი არ დევს ჩემი რომ ხმის ნიმუშია საუბარი ვინ ჩაატარა ხმის ნიმუშს სახ შეეხეთ ხო გამოძიება გამოკლევა დედანი იდებს და დედანზე არ ჩაუტარებიათ გადმოწერილი აქ დევს კარგი დავალოდოთ ბოლო ინციდენტის შედეგს რა სიტყვის გამოძიება რომელზეც ხართ ჩვენ თქვენ იყავით ჩვენს ეთერში და პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს დიდი მადლობა ლადო ბედუკაძეს რომელიც ექსპერტიზაზე იმყოფებოდა და ექსპერტიზის დასრულების შემდეგ იყო ჩვენი სტუმარი.